אני גוזה לשבילי. ნაშე ბატონო نيكოლოს შეგუფასეთან ყველამ იცის რომ სწორედ ბიტლსები არიან ჯგუფი რომლების სიმღერების ინტერპრეტაცია ყველა რეკორდს აჭარბებს დანარჩენი მსოფლიოს დანარჩენი დროის დანარჩენი გენიალური მომღერლების რეპერტუარში ინტერპრეტაციის თვალსაზრისით მაგრამ ამის მიუხედავად შეიძლება მე ყველაფერი არ მომისმენია მაგრამ ამის მიუხედავად ესეთი ვერსია ამ სიმღერის ფანკ ვერსია ნამდვილად მე მგონი პირველად სრულდება და ეს ხდება საქართველოში ეს ხდება საქართველოს ვარსკვლავში ეს ხდება ზაზა მარჯანიშვილის და მისი მეგობრების მიერ სპეციალურად ანი გოზალიშვილისთვის და მე მგონია რომ ეს ვარიანტი ამ სიმღერის და არა რინგო სტარისეული ცნობილი ტრადიციული ვარიანტი შენ ძალიან მოგიხდა და მოხდა ის რომ შენ გამოავლინე ყველა შენი პლუსი რომელიც გაგაჩნია ამ სიმღერაში. ასე რომ პირველ რიგში მადლობა შენი სახელით და ჩვენი სახელით მუსიკოსებს ზაზას ხელმძღვანელობით და მეორე რიგში მადლობა შენ რომ ეს ყველაფერი კარგად გააკეთე. მადლობა თქვენ და უსმენთ ნინო ხოშტარიას. ჯერ დავიწყებ იმით რომ ани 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 ხალხო ხალხო ქორქეაზე უკეთეს ამ ისტორიას გეტყვით რაღაცე
სულად ურკვიოზე რომ მოგიყვა იქიდან. ლენონმა ისიც რა თქვა ამ სიმღერაზე, რომ ის ლენონის აზრით ჰევი მეტალის უშუალო წინამორბედია და საფუძველს უყრის ჰევი მეტალსო და ეს იმის გამო თქვა ეს თვითონ ლენონი ამბობს ამას. დასარტყამების და სოლო გიტარის ხარჯზეო და მე მინდა ბენდს ვუთხრა რომ ბრავო, ლენონის სიტყვები შეასრულეთ თქვენ ამ სცენაზე დღეს. ანი თავიდან ცოტა გამიკვირდა, ძალიან სტილიზებული იყო ეს შენი გამღერებები ბოლოს და ნამდვილად განსხვავდებოდა რა თქმა უნდა ბიძლზების ორიგინალიდან მოკლედ ინტერპრეტაცია, მაგრამ გამოვიდა, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე ჩაჯექი ამ სტილისტიკაში. ერთი რაღაც მინდა გითხრა კიდე, ლენონი ამბობდა რომ თელამ სიმღერაშიო ჩემი საყვარელი ადგილი ცი რომელიაო? My baby don't care. აი ეს ბოლოს. შენი გეთყობოდა რომ შენიც ძალიან დიდი მადლობა, მე კი შეგახსენებ რომ თუ გსურთ ანი იხილოთ კიდევ დიდხანს ამ პროექტში, მომავალოდ ხშაბაც ან თუნდაც ის გახდეს საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებული ყველა მობილური ოპერატორის აბონენტმა უნდა დაუმესიჯოთ ნომერზე დაურეკონ ნომერი 0 9 3 3 3